Maestro ჟურნალისტების ნაწილმა კი დღეს საქალაქო სასამართლოსთან პირაკრულთა აქცია გამართა და ტელევიზიის ირგვლივ მიმდინარე პროცესები გააპროტესტა. ჟურნალისტთა ნაწილი კი ამბობს, რომ ისინი იძულებული გახდნენ შპს სტუდია მაესტროს დირექტორის სახელზე სამსახურიდან გათავისუფლების შესახებ განცხადება დაეწერათ. რამდენიმე წუთის წინ კი მაესტროს თანამშრომლებმა რამდენიმე პუნქტიანი მოთხოვნაც გაავრცელეს, სადაც ითხოვენ ტელეკომპანიის ეთერს დაუბრუნდეს ლოგო და სახელი. ლევან გაჩიჩილაძეს შეუწყდეს დირექტორის ფუნქცია, დაიფაროს არხის სახელფასო დავალიანება და არხის ხელმძღვანელად ნეიტრალური პირი დაინიშნოს. რეზი ხუციშვილი დეტალებით. ან უნდა დაგვეწერა განცხადებები მაესტროდან წამოსვლაზე, ან შენობაში უბრალოდ ვეღარ შევიდოდით. ჟურნალისტი თიკა ანდღულაძე ერთ-ერთია, ვინც შპს სტუდია მაესტროს დირექტორის ლევან გაჩიჩილაძის სახელზე წასვლის შესახებ განცხადება დაწერა. ამბობს, რომ ეს მხოლოდ იმიტომ გააკეთა, შენობაში საიდანაც არხი ფუნქციონირებს, შესვლის საშუალება ჰქონოდა. თუმცა ბოლო დღეებში განვითარებული მოვლენების გამო ის უკვე მაესტროში მისვლას აღარ აპირებს. გუშინ მივიღეთ ეს რეალობა, რომ თურმე აქამდე რასაც აცხადებდნენ, რომ ცალსახად ჩანდა, რომ ეს იყო თავისუფალი მედიის დამცველისა და ხელისუფლებისგან მოგზავნილი ადამიანის დავა, გუშინ გავიგეთ, რომ ეს არის ბიზნეს დავა. დამფუძნებლები ბოლო პერიოდში აცხადებდნენ, რომ თუკი გოგელია მიიღებ, გააკოტრებდა მაესტროს და მიიღებდა 100% წილს, ამ შემთხვევაში მათ დარჩებოდათ წილები, რომელსაც ვერასდროს ვერ გაყიდნენ და ბუნებრივია ვერც ტელევიზიის სამართავად გამოიყენებდნენ. ამიტომ კითხვები მხოლოდ სამხრივად არ უნდა დაგვესვა. პირველი დღიდან ცხადი იყო, რომ მაესტროს ძველი მენეჯმენტი ჟურნალისტების და თანამშრომლების მხარედ ქცევას აპირებდა, თუნდაც იმიტომ, რომ ულტიმატუმი იმის შესახებ, რომ ხელფას აიღებდა მხოლოდ ის, ან შენობაში შეძლებდა შესვლას მხოლოდ ის, ვინც ემინვესტმენტთან ხელშეკრულებას მოაწერდა, ის იყო არასამართლიანი. ლევან გაჩეჩილაძეზე თუ ვსაუბრობთ, რომ ის არის დირექტორი იმ შემთხვევაში, როცა უნდა გადაიხადოს ტელევიზიის დავალიანება, მათ შორის ხელფასები და არ აქვს ლოგოს ჩამოხსნა ის ან დაბრუნების უფლება, მაშინ რატომ დაავიღოთ ჩვენ ჟურნალისტებმა ამაზე პასუხისგებლობას? მაესტროს გარშემო მიმდინარე პროცესით, რომ ჟურნალისტებს საქმიანობაში ხელი ეშლებოდათ, ამის შესახებ არხის ერთ-ერთმა დამფუძნებელმა ეკატერინე აკობიამ საგანგებო განცხადებაც გააკეთა და დაპირისპირებულ მხარეებს მოლაპარაკებისკენ მოუწოდა. დადგა დრო, რომ მხარეებმა, რომლებიც მონაწილეობენ დავაში, რომლებიც მაესტროს იმიჯს ღალავენ, მისცენ თანამშრომლებს, ტელეკომპანიის ჟურნალისტებს საშუალება, რომ მათ იმუშაონ ჯანსაღ ნორმალურ გარემოში. აკობიას განცხადებას მაესტროს ჟურნალისტები განცხადებითვე გამოეხმაურნენ, რომელშიც წერია, რომ მათთვის აკობიას პოზიცია მოულოდნელი იყო. ჩვენ ჟურნალისტები, რომლებიც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში უზრუნველყოფდით მაესტროს ეთერის უწყვეტობას, პასუხისმგებლობას ვიღებთ ყველა იმ ინფორმაციაზე, რასაც ამ პერიოდის განმავლობაში მაყურებელს ვაწვდით და რომელსაც საინფორმაციო სამსახური ერთობლივად ამზადებდა. ჩვენი პოზიცია უცვლელია, მაგრამ ახლა უფრო მეტი კითხვა არსებობს, ვიდრე დავის დაწყებამდე. ჩვენთვის მოულოდნელი იყო ერთ-ერთი დამფუძნებლისა და მეწილის, ეკა აკობიას განცხადება. სიახლეა ისიც, რომ ამ დავას მხოლოდ ორი მხარე ჰყავს და მათ შორის მოლაპარაკება შესაძლებელია. შპს სტუდია მაესტროს ყოფილი დირექტორი ბაია გადაბაძე კი ამბობს, რომ არხის კიდევ ერთი მეწილი მაკაასათიანი მოლაპარაკებებში ჩართვას არ აპირებს. მე ვიცი, რომ ტელეკომპანია მაესტროს ერთ-ერთი დამფუძნებელია მაკაასათიანი, პირადად დაურეკე და ველაპარაკე და ადამიანმა პირადად მითხრა, ჩემი სახელით არავინ მოლაპარაკებას არ გამართავს და არც მე არ მივიღებ არაფერში მონაწილეობასო. ასათიანის ადვოკატის განცხადებით, მათ ჟურნალისტები საკუთარი ინტერესებისთვის არასოდეს გამოუყენებიათ. ლევან გაჩიჩილაძე კი მოლაპარაკებებზე თანახმა. თითქოს და საზარბაზნე ხორცა თუ რაღაც სხვა ფორმით ჟურნალისტებს მხარეები იყენებენ, მაგრამ ასათიანი არავის არ იყენებს არანაირი რაღაც პირიქით. ის ყველანაირად ცდილობს, რომ ჟურნალისტებს გვერდით დაუდგეს და ჩვენ კონსტრუქციულობისთვის პირველ დღიდან მზადდებით. აკობიამ დაურეკა გუშინგიას რამდენთაც მეც ჩემს მას თქვა, რომ ისინი მოლაპარაკებებისთვის მზად არიან. მაესტროს ერთ-ერთ დამფუძნებელ მამუკა ხლონც მხარეების მოლაპარაკების მაგიდასთან დასხდომის იმედი არ აქვს, თუმცა მიაჩნია, რომ მოლაპარაკების მთავარი საგანი დირექტორის საკითხი უნდა იყოს. მე შეიძლება ხა წინასწარ ვაცხადებ ამას და არც ვიცი რა იქნება, მაგრამ როგორც მინიმუმ შეიძლება იმაზე, რომ დაინიშნოს მაესტროში დირექტორი, რომელიც მისაღები იქნება კოლექტივისთვის და ეს დავა ხელისუფლება შორის არის თუ არ არის, თუ ჩვენ შორის არის თუ არ არის, გადავიდეს სამართლებრივ ჭრილში. მაესტროს ჟურნალისტების ნაწილმა საქალაქო სასამართლოსთან პირაკრულთა აქცია გამართეს და სასამართლოს მიერ მაესტროს მიმართ მიღებული გადაწყვეტილებები ამ ფორმით გააპროტესტეს. არხის თანამშრომელთა ნაწილი კი პირად საუბრებში ამბობს, რომ მაკაასათიანის მეუღლე მათგან დირექტორის საკითხის გაპროტესტებას ითხოვს. იმ შემთხვევაში კი თუ სხვა არხზე M24-ზე მოუწევთ მაუწყებლობა, სახელფასო ანაზღაურება მნიშვნელოვნად შეუმცირდებათ.